გამომშვიდობისა, ეს არის გადაცემა სათქმელი. Მე ჟურნალისტი ირინა ყურუა ვარ და დღეს წარმოგიდგენთ. Eurocomisiei recomandăție bisșesa srulebla, sakartvelos, metidromisces, logura srulebs, kvehana gazarel tormet unctis, șepaseba momavalcals momsatdeba. Ჩვენ რა თქმა უნდა ძალიან დაინტერესებული ვართ იმით, რომ საქართველო მუშაობს ბევრს, ხრმად და ზედმიწევით ამ პრიორიტეტებზე. Ამიტომ ვთქვათ, განშის შემდეგ გადავწყვეტ, რომ არ დავაჩქაროთ საქართველოს პოლიტიკური ელიტა მათ მცდელობებში. ექვსთვიანი ვადის გახანგრძლივება ევროპარლამენტარებს ევროკომისიის საჩუქრად მიაჩნიათ. Როგორ გამოიყენებს საქართველოს ხელისუფლება ამ პერიოდს, რა როლს შეასრულებს ოპოზიცია და შედგება თუ არა პოლიტიკური თანამშრომლობის ინკლუზიური პროცესი. Mă gândeam că este un nișnere, dar tu ai găsit că და ustrul este cel mai bun sesuat. Ce ne arunca Davul, tot asta sam. Els, da, uahloesi, uahloesi, vadeși, pirobeți, șesul, scoal, da, cual, mogi povot, automaturat, candidat, status, șoen poziția sa. Sweet, șoen, tekem, pis, pis, rat, șoen, da, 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 Gairos საერთაშორისო სასამართლოში უკრაინის სარჩელს რუსეთის წინააღმდეგ 40-ზე მეტი სახელმწიფო მხარს უჭერს. Მათ შორის საქართველო არ არის. Დაუცველი ჟურნალისტები საქართველოდან. Უკანონო ფარული მოსმენა მიყურადების საქმეზე. Ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოს მედია ომბუდსმენმა მიმართა. Ევროპულ სასამართლოში გაგზავნილია საქართველოს დემოკრატიული ინიციატივის საჩივარიც. Ეს არის მოსმენების კიდევ უფრო ახალი და უპრეცედენტო მასშტაბი საქართველოში, რა თქმა უნდა, ამის გამოძიების იმედი არავის არა აქ ამ ქვეყანაში. საქართველოსა და მის ფარგლებს გარეთ მიმდინარე ყველაზე მნიშვნელოვანი პროცესების შეფასებები და ანალიზი გადაცემაში სათქმელი ირინა ყურუასთან ერთად. Gairos საერთაშორისო სასამართლოში უკრაინის სარჩელს რუსეთის წინააღმდეგ 40-ზე მეტი სახელმწიფო ერთობლივი განცხადებით მხარს უჭერს და რუსეთისგან ომის დაუყოვნებლივ შეწყვეტას მოითხოვს. Მათ შორის საქართველო არ არის. Ucrainii s-au sarcinat în Hardam Cherry Kvartnabis, Ertoglu Ganshade Bashi, Agnishnulia Rom, Ruseti Arghors, Nis Sajerta Shorisoval de Bulevs, Rodesat Uar Sambobs, Shias Rulos, Sasa Marklos, Martis Tatgenileba, Ucraina și Sam Hedro Operații Shetskota Standaka Shirebit, Mart și Sakar Polo Sheurt, da, Uzdat Frameti Sakum Sipos Mothovnas, Sisli Samartli Sajerta Shoriso Sasa Marklos Mer, Ucraina și Chadenili, Omis Dana Shaulebis Gamodzievi Shesahab, Kvartni Shiknitki politicuri procesebi, Artise Marti Vadvitadeba. De oligarhizație este მნიშვნელობაზე interpretație să șoale bastavat, Europarlamentul va da o soacertelie. Europarlamentul ar să iucne vicienem, gan marta is, risiga goneba da, iar eba cartul oțnebaz arundoda. Sa cartul o ertia da mianist o obașia. Tu cartul oțneba verhudeba ras nișnaus de oligarhizația. Romelit Eurocomisii țină da de bașii o naxanebi. Da vehmare biamizga de bașii. Es nișnaus sa cartul os de bidzinizațias, de ivanișulizațias. Esa is ras cirdeba cartul ha. Agar იყვნენ ერთი ადამიანის ყოფაში. Ასუხმაც არ დააყოვნა და პარტიის ლიდერმა ევროპარლამენტარის სიტყვას სამარცხვინო უწოდა. Ევროკავშირის ელჩმა დღეს ხაზგასმით თქვა, რომ 12 რეკომენდაციის შესრულება იქნება ის მტკიცებულება, რომ ქვეყანა სწორ გზას დაუბრუნდა. Კარლ ჰარცელმა კიდევ ერთხელ შეახსენა სკეპტიკოსებს. Სიმართლეს კატეგორიულად არ შეესაბამება აზრი იმის შესახებ, რომ დასავლეთ სურს საქართველო რუსეთ-უკრაინის ომში ჩათრეული ნახოს. Დიპლომატს ეკუთვნის ეს განცხადებაც. Დაჟინებით მოვითხოვთ ხელისუფლებისგან, რომ დაიცვას სააკაშვილის როგორც პატიმრის უფლებები. Უზრუნველყოს მისი სათანადო მკურნალობა და სამართლიანი სასამართლოს უფლება. გვარამიას საქმეც იგივე პრინციპებს ეფუძნება. Ამასობაში დაუცველი ჟურნალისტები საქართველოდან სამართალს სტრასბურგში ეძებენ. Არასამთავრობო ორგანიზაცია მედია ომბუდსმენმა 10 ჟურნალისტის მიმართ უკანონო ფარული მოსმენა მიყურადების საქმეზე ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოში საჩივარი წარადგინა. Სარჩელი გიორგი მგელაძეს, Gelazis, Nino Jijilașulis, Sopo Mai Surazis, Gheorghi Darciașulis, Nina Bidzinașulis, Inga Grigolias, Nodar Meladzis, Tamta Dolinjașulis, Tamar Cihladzisada, Gela Bocicașulis, Sakmev Zeheba. Sau Baria Gasulitlis, Iroli Augustos, dat Samet Sekteberz, Gavcelebu, Egret, Odebul Krepsebze, Sahom Cipo, Sapkobi, Sam Sakuris Mier, Savara Udot, Ukanono Parulim Osmenami Uradebis, dat Faltfali Shesahel. Da, Hobit Ormuz, dat Framet Iatasam de Pailshi, ჟურნალისტების, რელიგიურ ორგანიზაციათა წარმომადგენლების, პოლიტიკოსების, სამოქალაქო აქტივისტების, დიპლომატების და სხვა პირთა კერძო კომუნიკაციის პირადი ცხოვრების შესახებ დეტალურად დამუშავებული ინფორმაცია. Ჩანაწერების ავთენტურობა ბევრმა ადამიანმა, მათ შორის ჟურნალისტებმაც დაადასტურეს. Მოთხოვნის მიუხედავად თბილისის პროკურატურამ ჟურნალისტებს
დაზარალებული სტატუსი არ მიანიჭა ერთ-ერთ მათგანს თამარჩი ხვაძეს უწყება მხოლოდ მას შემდეგ დაუკავშირდა რაც სარჩელი სტრასბურგში გაიგზავნა და დღეს ფორმულას წამყვანს დაზარალებული სტატუსი უკვე მიანიჭეს ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოს საჩივრით მიმართა საქართველოს დემოკრატიულმა ინიციატივამაც ორგანიზაციაში აცხადებენ რომ უკანონო ფარული მოსმენა მიყურადებით დაირღვა მომჩივანთა პირადი ცხოვრების ხელშეუხებლობის უფლება გამოხატვის თავისუფლება გარდა ამისა გამოძიება ეფექტიანი არ არის საქართველოს დემოკრატიული ინიციატივა იცავს ქეთევან ნადიბაიძის, მარტა ქურაზბედიანის, ნოდა რუხაძის, მარიამ გეგუჩაძის და ნანა ბრეგაძის ინტერესებს. სავარაუდო უკანონო ფარული მოსმენა მიყურადება, რომ გრძელდება, დასტურდება კიდევ ერთი ჩანაწერის გასაჯაროებით. გადაცემით უცნობის კიდობანი გავრცელდა მთავარი არქის გადაცემა პოსტფაქტუმის წამყვანის გიორგი გაბუნიასა და მისი თანამშრომლების საუბარი. Ჟურნალისტური ეთიკის ქარტია მიიჩნევს, რომ ჟურნალისტთა უსაფრთხოების მხრივ საგანგაშო ვითარებაა და მოუწოდებს ხელისუფლებას დაუყოვნებლივ გადადგას ქმედითი ნაბიჯები მედია გარემოს გაჯანსაღებისთვის. მთავარი არხი ჟურნალისტების მიყურადების ფაქტზე გამოძიება დაუყოვნებლივ უნდა დაიწყოს. ასეთია მედიის ადვოკატირების კოალიციის მოწოდება. შეერთებული შტატები კატეგორიულად გმობს ჟურნალისტებზე ძალადობას და მათ შევიწროებას. პასუხი უნდა აგონ მათ, ვინც ჟურნალისტებს ემუქრება და თავს ესხმის. ეს კი ამერიკელი დიპლომატის კელი დეგნანის განცხადებაა. ელჩი ამბობს, რომ 5 და 6 ივლისის შოკის მომგვრელი ძალადობა გვახსენებს ძალადობის ორგანიზატორებისთვის პასუხისმგებლობის დაკისრების მნიშვნელობას. დაუსჯელობა შთაბეჭდილებას ტოვებს, რომ ძალადობა მისაღებია. ძალადობა კი არასდროს ამისაღები. ხელისუფლებაში მყოფთა პასუხისმგებლობა უზრუნველყონ თავისუფალი და ღია მედია გარემო. Ჩვენ დღეს დაუცველი ჟურნალისტების პროფესიული საქმიანობისთვის საშიში გარემოს და მედიის წარმომადგენლების წინაშე სახელმწიფოს პასუხისმგებლობასა თუ უპასუხისმგებლობაზეც ვიმსჯელებთ. ასევე გავაანალიზებთ, რას მოუტანს ქვეყანას ევროკომისიის რეკომენდაციების შესასრულებლად გაზრდილი ვადები. Როგორია და როგორი უნდა იყოს პოლიტიკური მხარეებისა და სამოქალაქო საზოგადოების როლი ამ პროცესებში და რა უნდა შეიცვალოს საქართველოს პოლიტიკურ ცხოვრებაში. დღეს ჩვენი სტუმრები არიან ნათია კუპრაშვილი, მედია ექსპერტი, იაგო კაჭკაჭიშვილი, სოციოლოგი, კახა გოგოლაშვილი, ევროპული კვლევების ცენტრის დირექტორი და ზაზა ბიბილაშვილი, ჭავჭავაძის ცენტრის დამფუძნებელთა საბჭოს თავმჯდომარე. Და ჩვენ საუბარს დავიწყებთ ბატონ იაგო კაჭკაჭიშვილთან, სოციოლოგი. ბატონო იაგო, საღამომშვიდობისა. Მადლობა თქვენი დროისთვის, მადლობა ჩართვისთვის. საღამომშვიდობისა. ბატონო იაგო, თქვენ ძალიან კარგად იცნობთ თქვენი პროფესიიდან გამომდინარე, რა თქმა უნდა, საზოგადოების განწყობებს, ამიტომ ჩვენი აუდიტორიისთვის ძალიან საინტერესო იქნება თქვენი ანალიზი. საინტერესო მოსაზრება წავიკითხე თქვენ სოციალურ გვერდზე, Facebook-ის გვერდზე, როდესაც თქვენ საუბრობდით, რომ ოცნება ახლა საკუთარ ამომრჩეველზე პოლიტიკურ ფსიქოლოგიურ ექსპერიმენტს ატარებს. გვითხარით უფრო მეტი, რა მიზანს ემსახურება ახლა ეს და როგორ შეეცდება ხელისუფლება ქართული ოცნება, ცხადია, შეინარჩუნოს ორივე ტიპის მხარდამჭერი და ამომრჩეველი. ისინი, ვინც მხარს უჭერს ევროინტეგრაციას და ვინც არის ამის მოწინააღმდეგეც. დიდი მადლობა, მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მივესალმები მაყურებელს. დიახ, დღეს შეიქმნა ესეთი ვითარება, როდესაც ქართულ ოცნებას ყველაზე უფრო მწვავე თუ დგას საკუთარი მხარდამჭერების, საკუთარი ამომრჩევლების შენარჩუნების პრობლემა. საქმე ისაა, რომ ქართული ოცნების მხარდამჭერებში და ეს საპროტესტო აქციებმაც აჩვენა, მოიძებნებიან და არც თუ ცოტა და საკმარისი რაოდენობით ისეთი ადამიანები, ვინც ევროკავშირთან ინტეგრაცია ზოგადად დასავლეთთან ინტეგრაციას მხარს უჭერენ და ქართულ ოცნებას წარმოიდგენდნენ ამ დღეს, ვთქვათ, შესაძლოა ისევ წარმოიდგენენ ქართულ ოცნებას, როგორც ევროკავშირთან ინტეგრაციის განმახორციელებელს, აი ამ პროცესის, პოლიტიკური პროცესის განმახორციელებელს. თუმცა ქართული ოცნების ამორჩევლებში ასევე არის საკმაო რაოდენობა ისეთი ადამიანების, ვინც ულტრამემარჯვენე, ვთქვათ, ნაციონალისტური განწყობების მატარებელია და მათთვის ევროკავშირთან ინტეგრაცია არ წარმოადგენს იმღირებულებას, რომლისგანაც უნდა ესტრაფოდეს. ასე რომ ქართული ოცნების წინაშე დგას ეს ამოცანა, რომ ააგოს ისეთი პოლიტიკა, ისეთი საკომუნიკაციო სტრატეგია საკუთარ ამომრჩევლებთან, რომ ორივე ეს ნაკადი შეინარჩუნოს. ასეთი, ასე ვთქვათ, მწვავე
აუცილებლობა ქართული ეთნების წინაშე არასოდეს მდგარა აქამდე. დღეს ეს ასკოთ საკითხი კიდევ უფრო გაშიშულდა და ამან გამოიწვია სწორედ ის, რომ თავიდან სხვა შორის დასაწყისში ქართული ეთნება აიბნა თავის მესიჯებში, საკმაოდ ქაოტური განცხადებები იყო, შემდეგ მათ გადაწყვიტეს, რომ დაალაგონ ასე ვთქვათ საკომუნიკაციო სტრატეგია და მოიფიქრეს ასეთი სხვა, რომელსაც მე ექსპერიმენტი დავარქვი, სოციალური და პოლიტიკური ექსპერიმენტი დავარქვი, მოიფიქრეს ასეთი სხვა, რომ გაყვეს ასე ვთქვათ ქართული ეთნება პირობითად და მოჩვენებითად ორ ნაწილად. ერთ ნაწილს წარმოადგენს, დავარქვათ ამას პროევროპული ფრთათუ მიმართულება ქართული ოცნების, ოფიციალური ქართული ოცნება შეიძლება ითქვას და ჩვენ ხედავთ ქართული ოცნების დღევანდელი წარმომადგენლების, მართველების, ირაკლი კობახიძის და ასე შემდეგ განცხადებებს, რომ ისინი მზა პარლამენტის თავმჯდომარის და ასე შემდეგ, რომ ისინი მზად არიან შეასრულონ ევროპის საბჭოს 12-ვე მოთხოვნა. Nu la parcii cu excuzii, așa mă gândesc nebat am angajat ieri, când am făcut dedic. Mă plătesc în gamot cu amem. Urcă un zaobas. Zogjer gădat stomă bia. Am scot retorica și magram. Ai resu cu asta scot generalul Hazir. Am ისინი მზადარიან ევროპასთან Europa integrației proces ხელი შეუწყო. Amit cartulii ați nebat stilos, თავის რიგებში დატოვოს პროევროპულად განწყობილი ამორჩევები. Tumța cartulii ați nebat gamoie cu ეგრეთ წოდებული troica. Რომელსაც შემდეგ ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები მიიყვნენ, პრობლემაც, რომელთა განცხადებები სრულად აშკარად ზედაპირზედებს, არის კონფრონტაციული არამხოლოდ ცალკეული ევროპარლამენტარების მიმართ ან ევროკავშირის სტრუქტურების წარმომადგენლების მიმართ, არამედ ზოგადად ევროკავშირის ინსტიტუტების მიმართ. ანუ ზოგადად ევროკავშირის მიმართ მათ დამოკიდებულება არის საკმაოდ ხისტი და დასავლეთთან ინტეგრაციის თვალსაზრისით ისინი საკმაოდ სკეპტიკურად არიან განწყობილი. ამით ცდილობს ქართული ოცნება გამოკვებოს, თუ შეიძლება ასე ითქვას, თავისი ნაციონალისტურად განწყობილი ამორჩევა. Და კიდე ერთი რამეა ამ ექსპერიმენტის შემადგენელი, თუ შეიძლება ასე ითქვას, გამაერთიანებელი ორივე ჯგუფისთვის არის ის, რომ ქართული ოცნების როგორც ერთი ასე მეორებთა, თუ შეიძლება ასე ითქვას, მისი განაყოფი, თუმცა ეს არის კვაზი განაყოფი, რასაკვირველია, ეს არის ფსევდო განაყოფი, ორივე განაყოფი ჯერ კიდევ აქცენტს სვამს იმაზე, რომ დასავლეთს, ევროკავშირს და ამერიკის შეერთებულ შტატებს სურს საქართველოში გაიხსნას ასე ვთქვათ მეორე ფრონტი და საქართველო ჩაებას ომში. ეს არის ასე ვთქვათ, თუ შეიძლება ასე ვთქვათ, გამაერთიანებელი, მაკონსოლიდირებელი მესიჯი ქართული ოცნების ნებისმიერი ყაიდის ამორჩევლისთვის და ასევე შესაძლოა არა ქართული ოცნების ვთქვათ მოჭოჭმანი ან შუაშისტი ამორჩევლისთვის, რომელსაც უნდა მშვიდობა, ცხადია ყველას გვინდა მშვიდობა და შესაძლოა დაუჯეროს ქართულ ოცნებას, რომ ისინი ასე ვთქვათ კილებით იცავენ საქართველოს დასავლეთისგან ომის თავიდან ასაცილებლად. ქართული ოცნება ხდება, რომ მესიჯი ის, რომ თუ ისინი ხელისუფლებაში არ იქნებიან, მაშინ მათ ჩაანაცვლებს ნაციონალური მოძრაობა, ანუ მესიჯი შეკითხვა, აბა ნაცები გინდა, აღარ მუშაობს, ნუ ბევრი მიზეზის გამო ამას თავისი მიზეზები აქვს და ის ცალკე ასე ვქოთ მსჯელობას საჭიროებს. მიხეილ სააკაშვილი ციხეშია, ის ძალიან მძიმე მდგომარეობაშია, ლაპარაკია მის ასე ვქოთ ფიზიკურ გადარჩენაზე, ნაციონალური მოძრაობა აღარ არის ისე აქტიური, მის რიგებშიც ასე ვქოთ შეინიშნება გარკვეული ზარები და ასე შემდეგ, მაგრამ ამას თავი დავანებოთ. ახლა მაკონსოლიდირებელი მესიჯი არის არა ვთქვათ ნაცების წინააღმდეგ ამორჩევლების, ნაციონალური მოძრაობის წინააღმდეგ ამორჩევლების ნეგატიური მობილიზაცია, არამედ ახლა გამაერთიანებელი ასეთი მაკონსოლიდირებელი მესიჯი არის ვთქვათ ომის არ დაშვების მესიჯი, ხო? ესე იგი, თუ ქართული ოცნება არ იქნება, მაშინ საქართველოში იქნება
ომი. ეს არის აბსოლუტურად მანიპული. მუშაობს ეს მესიჯი ამ დრომდე ბატონიაკო. აბსოლუტურად ესეთი ხალბი პროპაგანდისტული მესიჯი, რომელსაც არანაირი ობიექტური საფუძველი არ აქვს. ვერ დაასახელებს ქართული ოცნება ვერცერთ განცხადებას ევროკავშირის რომელიმე სტრუქტურის მიერ გაკეთებულს ან ამერიკის შეერთებული შტატების ადმინისტრაციის მიერ გაკეთებულს, რომელიც საქართველოს ომში ჩართვისკენ მოუწოდებს. არც ერთი ეს განცხადება არ გაკეთებულა. პირიქით, ისინი ლამის ყოველდღიურ რეჟიმში ამტკიცებენ იმას. კი ბატონო, მაგალითად დიპლომატების ელჩების განცხადებაც ზუსტად ამისას ემსახურებოდა. ბატონო იაკო, კი ბატონო. მუშაობს ეს მესიჯი, რასაკვირველია. მუშაობს ამ დრომდე. ამას ქართული საზოგადოების ტრავმული გამოცდილება განაპირობებს. ეს ტრავმული გამოცდილება გრძელდება საუკუნეების განმავლობაში, მაგრამ დღევანდელ თაობას თავის მეხსიერებაში ცოცხლად აქვს შენახული. კი ბატონო. 8 წლის ომის ტრაგედია და ამასთან დაკავშირებული ასე ვთქვათ უბედურებები და ცხადია, აი ამ ინსტინქტზე, თუ შეიძლება ასე ითქვას, აი ამ ტრავმულ ასე ვთქვათ გამოცდილებაზე აპელირებს ქართული ოცნება და ცდილობს ამ მიმართულებით ამოქმედების გადმობირებას. კი ბატონო, ის რომ ევროინტეგრაცია მოსახლეობის აბსოლუტური უმრავლესობის უალტერნატივო არჩევანია, კვლევებითაც დასტურდება, ეს გამყარებულია უზენაეს კანონში ჩანაწერითაც, მაგრამ ჩვენ ხედავთ ყოველდღიურ რეალობაში, აი რამდენად ძლიერია ანტიდასავლური ნარატივი, რბილი ძალი ზემოქმედება საქართველოში, ანტიდასავლურ შიშებს ყავს არც თუ ისე მცირე რიცხოვანი იმპორტიორები ჩვენს ქვეყანაში და მათ შორის ხელისუფლების უმაღლეს ეშელონებშიც. ხელისუფლების მიერ ევროკავშირთან დაკავშირებული ბოლო პროცესების მიმართ, გახმოვანებული საჯარო პოზიციები ევროპარლამენტარების მიმართ თუნდაც, როგორი ანალიზის საშუალებას გაძლევთ თქვენ? რა იძულებს დღეს ხელისუფლებას რეალურად იბრძოლოს იმ რეკომენდაციების შესასრულებლად, რამაც საბოლოო ჯამში უნდა მიგვიყვანოს ევროკავშირის წევრობის კანდიდატი ქვეყნის სტატუსამდე, იმიტომ რომ ჩვენ ბევრი ურთიერთ გამომრიცხავი საზოგადოება ცოტათი დაბნეულია, იმიტომ რომ ყოველდღიურ რეჟიმში ხელისუფლება უმტკიცებს იმას, რომ ისინი ამისთვის იღწვიან და ოპოზიცია მათთან არ თანამშრომლობს, თუმცა და არის პირუკუ პროცესები. ამიტომაც თქვენი ანალიზი, აი თქვენ როგორ ხედავთ ამ პროცესებს? იცით რა, სწორედ ამიტომ რომ ურთიერთ გამომრიცხავი მესიჯები კეთდებოდა, ცხადია ამას თავად ქართული ოცნებაც ხდებოდა და სწორედ ამით არის გამოწვეული აი ამ ქართული ოცნების ორი ფრთის შექმნა. დამავიწყდა მეთქვა, მაგრამ ახლა ვიტყვი, რომ ქართული ოცნება ხდება რომ მომავალ არჩევნებში, თქვა 2024 წელს, რომელიც ჩატარდება, ის აუცილებლად პროპორციული სისტემით უნდა ჩატარდეს. ეს იმას ნიშნავს, რომ მაჟორიტარული ასე ვთქვათ, მაჟორიტარული არჩევნები ვეღარ, არჩევნების მაჟორიტარული ნაწილი ვეღარ იქნება მაშველი რგოლი ხელისუფლებისთვის. თქვენ მოგეხსენებათ, რომ და ჩვენურად ვიცით, რომ ბოლო ორ არჩევნებში ქართულმა ოცნებამ უმრავლესობას სწორედ მაჟორიტარების ხარჯზე მოიპოვა. ახლა 2024 წელს არჩევნები მხოლოდ პროპორციული სისტემით ჩატარდება, რაც აი ამ მაშველი რგოლის გამოყენების შესაძლებლობას აღარ მისცემს ხელისუფლებას. ამდენად ის რეალურად გას ერთპიროვნული ძალაუფლების დაკარგვის რისკის წინაშე და შესაბამისად ძალიან რეალურად მოჩანს კოალიციური მთავრობის შექმნის ასე ვთქვათ პერსპექტივა და ამისთვისაც ემზადება ქართული ოცნება. აი ეს ორი ფრთა, რომელიც ახლა თითქოს ერთმანეთს დაშორდა და გარკვეული აზრით ერთმანეთს თითქოს კიდეც უპირისპირდება, ან ყოველ შემთხვევაში ერთმანეთისგან განსხვავდებიან, შემდეგ ისევ შეერთდება. მე ვფიქრობ, რომ ეს გამოყოფილი ნაწილი ქართული ოცნებისგან აუცილებლად ჩექმნის პოლიტიკურ პარტიას, ანუ ის ოფიციალურად საარჩევნო სუბიექტი გახდება, მიიღებს არჩევნებში მონაწილეობას და იბრძოლებს კოალიციის შესაქმნელად ფორმალურ ქართულ ოცნებასთან. ახლა თქვენ შეკითხვას რო დაუბრუნდეთ, ამ სოციალური პოლიტიკური ექსპერიმენტის საინტერესო შემადგენელი ნაწილი არის ის, რომ ქართული ოცნება ასევე ცდილობს და ის მესიჯი აბა ომი გინდათ ემსახურება სწორედ ამას. ნახეთ, ქართული ოცნების საკომუნიკაციო სტრატეგიის ერთ-ერთი ძირითადი ნაკადი და ღერძი არის ის, რომ ქართული ოცნება ცდილობს ევროკავშირის მიმართ მხარდაჭერა გადაცვალოს, თუ შეიძლება ასე ითქვას, პარტიულ გადაცვალოს პარტიულ ლოიალობაზე, ანუ პარტიულ მხარდაჭერაზე. ეს მცდელობა მიდის
და აი ევროკავშირის წარმომადგენლების მიმართ მუდმივი მუდმივი ეს კონფრონტაცია დაპირისპირება და ასე შემდეგ ეს ყველაფერი ამაზე მეანიშნებს სწორედ და აკვირდება ამ პროცესს ქართული ეცნება ის ჯერ კიდევ დაკვირვების რეჟიმშია და ცდილობს რომ ევროკავშირის მიმართ საქართველოს ბატონო იაკო თუ გესმით ჩემი ხვა ბოდიზ გიხდით იქნებ ტელეფონი შეაბრუნოთ თქვენი გამოსახულება არის ახლა არასწორად დიახ თუ გესმით დიახ არავშავს ცოცხალი ეთერი გვაქვს აა დიახ მე მგონი გასწორდა კი გასწორდა გისმენთ კი ბატონო ანუ ქართულ ოცნებას აქვს კიდევ ერთი ჩანაფიქრი რომ საქართველოს მოსახლეობის დიდი უმრავლესობის მიმართ გამოხატული ევროკავშირის მხარდაჭერა შეამცირებს პარტიული ლოიალობის გაზრდის ხარჯზე. ანუ მან შექმნა ასევე ასეთი დაპირისპირება, რომ ევროკავშირი თუ ქართული ოცნება, რომელიც მშვიდობისთვის იბრძვის, ხოლო ევროკავშირი, რომელიც ომის პროპაგანდისტია საქართველოში. ესეც არის ამ საკომუნიკაციო სტრატეგიის ნაწილი. ასე რომ თქვენ მართალი გძანდებით, ჩვენ ეს ვიცით, რომ საქართველოს მოსახლეობის უმრავლესობა ევროკავშირთან დაახლოების მომხრეა, მაგრამ ქართული ოცნება ცდილობს შეარყიოს ეს, ასე ვთქვათ, ბზარი გაუჩინოს ამ დამოკიდებულებას, ბზარი გაუჩინოს ასეთ განწყობას, ასეთ ატიტუდებს და კიდევ ერთხელ მეორებ ის გაცვალოს, ჩაანაცვლოს ქართული ოცნების მიმართ ამორჩეველთა. ნახოთ ეს ვადა ახალი ვადა რა სიზამს, რას შეცვლის. მე არ ვიცი ეს ექსპერიმენტი ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ ეს ექსპერიმენტი არ გაამართლებს, მოკლედ აი ამ ეს ექსპერიმენტი რა უნდა დაანგრიოს თუ შეიძლება ასე ითქვას, ანუ ეს საკომუნიკაციო სტრატეგია რა უნდა გააცუდოს არა? აი თუ ამ ქართული ამორჩეველი, საქართველოს საზოგადოების ამორჩეველი დაინახავს, რომ ქართული ოცნება მეთოდურად და ნაბიჯ-ნაბიჯ მიდის იმისკენ, რომ საქართველო არ გახდეს ევროპული ოჯახის წევრი. აი ამისთვის, იმისთვის რომ ეს დაიჯეროს, ასე ვთქვათ, საქართველოს ამორჩეველმა და შესაბამისად მაშ გაუძლიერდეს ევროპულ ოჯახთან ინტეგრაციის მოთხოვნილება, ოპოზიციური პოლიტიკური პარტიების უნდა ჩაერთონ ამ ბრძოლაში და ასევე ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მედიას, უაღრესად დიდი მნიშვნელობა აქვს მედიას და სამოქალაქო საზოგადოებას. ძალიან დიდი მადლობა, მადლობა, მართლაც საინტერესო ანალიზი მოვისმინეთ. მაყურებელს ვეტყვი, რომ ჩვენ ვუსმენდით სოციოლოგს იაგო კაჭკაჭიშვილს და ჩვენ ცხადია გავაგრძელებთ ამ მიმართულებით საუბარს სხვა სტუმრებთან. გაეროს საერთაშორისო სასამართლოში უკრაინის სარჩელს რუსეთის წინააღმდეგ 40-ზე მეტი სახელმწიფო ერთობლივი განცხადებით მხარს უჭერს და რუსეთისგან ომის დაუყოვნებლივ შეწყვეტას მოითხოვს. მათ შორის საქართველო არ არის. საგარეო საქმეთა სამინისტროში განმარტავენ. გამომდინარე იქედან, რომ საქართველოს თავად აქვს სარჩელები შეტანილი რუსეთის წინააღმდეგ სხვადასხვა საერთაშორისო სასამართლოში, ასეთი ტიპის ვალდებულებების წინასწარ აღებამ შესაძლოა გავლენა იქონიოს საქართველოს მიერ წარმართულ პროცესებზე, რაზეც საქართველოს მაქსიმალური ძალისხმევა აქვს მიმართული. საქართველო კვლავ გააგრძელებს საერთაშორისო საზოგადოებასთან ჩართულობით საერთაშორისო ორგანიზაციებში უკრაინის აქტიურ მხარდაჭერას. ასეთია საგარეო უწყების განმარტება. რას ნიშნავს საქართველოს არ ყოფნა იმ ქვეყნების გვერდით, ვინც მხარს უჭერს გაეროს საერთაშორისო სასამართლოში უკრაინის სარჩელს რუსეთის წინააღმდეგ? ამ და სხვა კითხვები ჩვენ ახლა მივუმართავთ ბატონ კახა გოგოლაშვილს, რონდელის ფონდის უფროსი მეცნიერ თანამშრომელი, ევროპული კვლევების ცენტრის დირექტორი. გვერდება ახლა პირდაპირ ეთერში. თუ არის შესაძლებელი შემოვიყვანოთ ბატონი კახა. და ჩვენ შევეცდებით მრავალფეროვნება შემოგთავაზოთ დღეს შეფასებების და ანალიზის. ადამიანები, რომლებიც გარედანაც აკვირდებიან ამ პროცესებს და ცხადია გარკვეულწილად მონაწილეობენ პოლიტიკურ პროცესებში, ძალიან მნიშვნელოვანი პერიოდი გვაქვს. ჩვენ ვშიშობდით, რომ ყოველ შემთხვევაში ხელისუფლება ამბობდა, რომ არარელევანტური იყო ის 6 თვე, რაც ევროკავშირმა მოგცა ევროკომისიის რეკომენდაციების შესასრულებლად. ჩვენ გუშინ მოვისმინეთ, რომ ეს ვადა გახანგრძლივდა და ევროკომისია ნაცვლად დეკემბრის ბოლოს დათქმული ვადისა საქართველოს ხელისუფლების მიერ განხორციელებულ ღონისძიებებს
შეაფასებს 2023 წელს. დაახლოებით ერთი წელი გვაქვს, ახლა ძალიან მნიშვნელოვანია, ვინ როგორ გამოიყენებს ამ პერიოდს, რას გააკეთებს ხელისუფლება და ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ოპოზიციის როლი, ვინაიდან ჩვენ გვესმის განცხადებები მასთან დაკავშირებით, რომ ჯგუფები, კომიტეტები, რომელსაც აპირებს შექმნას ხელისუფლება, ოპოზიცია არ აპირებს თანამშრომლობას, აი ესე მჭიდროდ. შემოგვერთდა ბატონი კახა. საღამო მშვიდობისა, ძალიან დიდი მადლობა, რომ მონაწილეობთ გადაცემაში. ბატონ კახა, პირველ რიგში, სწორედ ამას კითხავთ, აი რას ნიშნავს საქართველოს არ ყოფნა იმ ქვეყნების გვერდით, ვინც მხარს უჭერს გაეროს? გაეროს საერთაშორისო სასამართლოში უკრაინის სარჩელს რუსეთის წინააღმდეგ. თუ გესმით ჩვენი ხმა და აი ეს დღევანდელი პოზიციის გასაჯაროვება რას ცვლის საქართველოს იმიჯის თვალსაზრისით საერთაშორისო არენაზე? Ну, არ ვიცი, ჩემთვისაც ახლა გაუგებარია ეს საკითხი. მართალი გითხრათ, მე მძათავარო არა რომ გიპასუხოთ რატო უნდა შეუერთეს საქართველო ამ ქვეყნებს და რამ განაპირობა ესეთი გადაწყვეტილება? მე ძალიან მიჭირს ამის თქმა. ისე რა თქმა უნდა, აქამდე საქართველო ყოველთვის ყველა რეზოლუციაში მხარს უჭერდა. კი ბატონო. უკრაინის საკითხს, ანუ უკრაინის გვერდზე იყო პრაქტიკულად და ჩვენ ამ მხრივ არ ყოფილა არცერთი დოკუმენტი, რომელსაც ჩვენ არ შეუერთდით. სამწუხაროდ ინტერნეტთან დაკავშირებული ხარვეზი გვაქვს, როგორც ხვდები. მე რეჟისორს ვთხოვ მაცნობას, როგორც კი იქნება შესაძლებელი, დაუბრუნდეთ ჩვენ კახა გოგოლაშვილს. ჩვენ ასევე გიმზადებთ ბატონი ზაზა ბიბულაშვილის ანალისტ, ჩვენ დაუბრუნდებით ქალ ბატონ ათია კუპრაშვილს, ექსპერტი მედიის საკითხებში. როგორც გითხარით, ძალიან მნიშვნელოვანია მედია გარემო, რომელშიც დღეს ჩვენ ჟურნალისტებს გვიწევს მუშაობა და საქართველოში დაუცველმა ჟურნალისტებმა მიმართეს ევროპის ადამიანის უფლებათა სასამართლოს წარდგენილია სხვადასხვა საჩივარი. ეს არის არასამთავრობო ორგანიზაციის ომბუდსმენის საჩივარი, ასევე ეს არის საქართველოს დემოკრატიული ინიციატივის საჩივარი. როგორც მაცნობებენ, ბატონი კახა დაგვიბრუნდა, შეგვიძლია მასთან გასაუბრება. ბატონ კახა, ხარვეზია ინტერნეტის, მინდა მოვასწრო თქვენთან რამდენიმე კითხვა. ევრო რეკომენდაციების შესასრულებლად ვადის გახანგრძლივება რეალურად რა ცვლის? ეს არის თუ არა საქართველოსთვის ბონუსი და როგორ უნდა გამოვიყენოთ ახლა თქვენი აზრით ხელისუფლება რომ ამდენად ნაყოფიერად გამოიყენებს და აუცილებლად მინდა გკითხოთ ოპოზიციის როლზე, რადგან ხარვეზი გვაქვს, მინდა გავაერთიანო კითხვები, რომ თქვენ კარგად გაიგოთ, აი რა როლი აქვს ოპოზიციასაც ამ ფაქტორებში და გახანგრძლებული ვადა რამდენად სასიკეთოა საქართველოსთვის? კი, გასაგები აქვს თქვენი კითხვა, ანუ თქვენ გესმით ჩვენი, ხომ? კი ბატონო, კარგად ისმის, გისმენთ. კარგით. Ну, ამ კითხვაზე შემიძლია უფრო მეტად, ესე ვთქვათ, დავშალო, რა თქმა უნდა, პასუხი. რა თქმა უნდა, კარგი იქნებოდა, რომ ჩვენ მოგვესწრო 6 თვეში ყველა 12 რეკომენდაციის შესრულება, რომელიც ევროკომისიამ ჩაგვიწერა თავის დასკვნაში, კანდიდატის სტატუსის აპლიკაციასთან მიმართებაში და გამოგვეყენებინა ეს შანსი იმისთვის, რომ დავკარგეთ კავშირი, როგორც ჩანს ბატონ კახასთან. ევროკომისიაში კარგად ხედავენ იმას, რომ შეუძლებელია, რომ საქართველო მოახერხოს იმ 12-ვე, ესე ვთქვათ, 12-ვე რეკომენდაციის შესრულება დეკემბრამდე. თანაც დეკემბრამდე ეს არ არის
matvis Eurocomisistvis misaghebi albat imistvis rom Eurocomisia moasros dekemberši angaris Ai însăciz dați era, cerkide în noiembrie și unde s-a cartelul practicul ați arătat gnos, cât sunt dacă și rebit, a halic adun proiecti, a arătat să fiule bebida se șemdec. Magram, ce rogul scădă, primele lui puncte, cerge robit, vei strulde, vei să arăți depolarizația, da vermu aher, ha heli suplebam, da opoziția, mergea taci doma, da sau bari, imi sunt dacă și rebit, tura reforme de unde gata ardez, da, rogul da, ra, este că drag zebit. Amitom, cargat hedale, Eurocomisia și imi sunt șeuz lebelia, Moherhdes, cu atât noiembrie, cu atât perioada de reforme, vizgata rebada, practicul at, gadat cu ite strom, sakartvelos sakitkhi, gadat ite, toriata sozda sancels, gansahilelat, cu atât im khveqnis sakitkhebtan ertat, romlebits, gapartvobis procesi monatsileoben, es aris dasavlet balkatis sakhmelnicipoebi, es aris Ukraina da Moldova. Da, cu atât am khveqnis mimart ikneba gaketebuli specialuri angarishi, mat shoris sakartvelos shesakheb, da tu im momentistvis sakartveloshi maints moestreba am agnișul 12 puncte 6 ruleba, mașini 602, ce mi-i vot candidat nu, prostul de Eurocomisia, Tavis Sangariši, Mises, recomandarea Europol Sapčasrom, Dagun Kicon, candidatii statusi. Nu, eha, orim hari, ako sama, sert, hri, vrat, kma unda, Gwedzeleva, Meti Dro, Mosapi Krebla. Meores scriv, radkma unda, cota, da sa na niaro, čujem, gambo, čitaro, Eurocomisia și verheda, vedim, asum, čujem, kondes, magis, 600 de blobarom, strapat, mola herhot, kvela im problem sa ahmukhura, romelic, ha zbiștis, kandidati status, mirebaši. Ne bi spreșem, tkhoroši, albat, mainci, jobia, rom, ihos, gadava de buli, mitoro, ai tkhat, sarmoid, ginetro, čujem, Decemberie, Eurocomisia am găgeat angarișii să cartofească. Nimar se bășida. Iban angarișii chiar îți erau tormete puncte din tocat țuți șestrule buliada. Dar nărceni Schwedi, Gergerobi, Tararis șestrule bulian zogirze arsari datcă buli mușeaba. Aici este angarișii. Iknem buda beuratul pro damazine beli chuentuis. Da upro. Pirikit gazelau da proces, candidatii status migrării proces, vidre, droiz se setcă angarișis, droiz gadatana. Cota samobavlot da, sa kartvelos tavrobistvis meti droiz micema, imistvis rom, da, mago filos pirobebi. Baton kahai, rai ce echeba politicur procesebs, čuen, aseti mosazrebats kemo visminit rom, es erti celi, its ines ar ganchuret amis rtulia, magram sheizleba, ise sheizolos politicuri procesebi da vitareba sa kartvelos rom, status zek iara is hua realoba dadges, aseve čuen gwesmis rom, ukwe, evrokavshirizgan modis signali, masan da kavshirebit rom, uriata sozdaut hitzlis archevne bamde realuri ცვლილება არ იქნება და სტატუსიც დაიგვიანებს ამ კონკრეტულ თარიღამდე. თქვენ რას ფიქრობთ ამაზე? ესმის ბატონ კახაშვილი ხმა. პოზიციის მეორე ხმა. დიახ. Că mă desfiz, tu că nu-i hmat, tu că nu-i hmat. Că batono, nu, ragaț, harveze bie, obrolo. Că batono, am chitit da vas și lot vina i den martvat cargadar, ismis tu ghesmo dat ce mi chitit. Argit, mașin me ghet, uite, s-a interesul chitit, arat cum unde magram, mer picro, pro. Hoela peri, da, mochi de bulie, iba zetur, am denat motivire bulie, erti scriv, heli supleba, da, meure scriv, opoziția, în opoziție, izgarcoe uli zalebi, șeile băit că sunt mete sub opoziție, să imistui strom, strapat moherhdes qvela ampirobis dakmaqopileba da sabolo jamshi migheba kandidati statusis me mechveneba ise rom orive politikur ese vtkat polus a uprostorat artsert politikur polus mqarat ara aqs gadatsqetili atsqot tu ara mat rom chven kandidati statusi mivigot 2024 tsis archevnebamde შეიძლება გავშალო ეს და ვთქვა რომ მე ეჭვიმაქვს რომ მთავრობას ან ხელისუფლებას შეიძლება მანდამაინც არაწყობდეს ამ პროცესის დაჩქარება, იმიტომ რომ ეს დაკავშირებულია ისეთი ვალდებულებების აღებასთან, რომელმაც მე შეიძლება ხელი შეუშალოს მომავალ არჩევნებში გამარჯვებაში. Და მეორე მხრივ ოპოზიციასაც შეიძლება
კონდეს გარკვეული ასე ვთქვათ ეჭვები ან არა ან არა ინტერესებდეს რომ ჩვენ მივიღოთ 2024 წლამდე კანდიდატის სტატუსი რომ ამ შემთხვევაში ხელისუფლებას არ კონდეს ვთქვათ ესეთი არგუმენტი რომ აი ჩვენს დროს საქართველოს გახდა ევროკავშირის კანდიდატი და ამან პირიქით არ დაუწეროს ესე ვთქვათ რაღაც პლუსები მათ საარჩევნო ესე ვთქვათ პროცესში ხო ამიტომ აი ესეთი ეჭვი მაქვს, რა თქმა უნდა, იმაში, რომ თლათ მოტივირებულები არ ჩანან არც ხელისუფლება და არც ოპოზიცია, რომ დააჩქარონ ეს პროცესი. ორივეს გააჩნია თავისი კონტრარგუმენტები. ამის გამო ვერ მოახერხეს აქამდე შეთანხმება იმაზე, როგორ შეხვდნენ, ჩაატარონ თუ არა რაც გარკვეული სესია ან შექმნა თუ არა კომისია და ასე შემდეგ და ეს პროცესი არის საძლებული ამის გამო. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა ბოდიში მაყურებელს ტექნიკური ხარვეზისთვის. ეს ხაზია დაკავშირებულია ინტერნეტთან. მადლობა თქვენ ბატონ კახა, მე მაყურებელს ვეტყვი რომ ჩვენ ვესაუბრებოდით კახა გოგოლაშვილს, რონდელის ფონდის უფროსი მეცნიერ თანამშრომელი, ევროპული კვლევების ცენტრის დირექტორი და ჩვენ ახლა დაუბრუნდებით მედიის საკითხს, ჟურნალისტების საკითხს, უნდა შემოგვიერთდეს ნათია კუპრაშვილი, ექსპერტი მედიის საკითხებში. ჩვენ ვისაუბრებთ ჟურნალისტებზე, რომლებიც სახელმწიფომ არ დაიცვა და მათ მართლის ძებნა დაიწყეს საზღვარგარეთ ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოში. არასამთავრობო ორგანიზაცია მედია ომბუდსმენი წარმოადგენს 10 ჟურნალისტის ინტერესებს და საქმე ეხება უკანონო ფარული მოსმენა მიყურადების საქმეზე ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოში წარდგენილ სარჩელს. ეს არის სექტემბერი, როდესაც სუსის მიერ გავრცელდა ეგრეთ წოდებული კრებსები და გარდა ჟურნალისტებისა, ჩვენ და სრულიად საზოგადოება მოისმინა დიპლომატების, მათ შორის რელიგიური კონფესიების წარმომადგენლების, პოლიტიკოსების და სხვა სტატუსის მქონე ადამიანების პირადი ცხოვრების უკანონო მიყურადება თვალთვალის მასალები. ჩვენ ხაზზე გვყავს უკვე ქალბატონი ნათია კუპრაშვილი, ექსპერტი მედიის საკითხებში. საღამოშვიდობისა, მადლობა რომ გვერთვებით. ბოდიშს გიხდით, ცოტა ტექნიკური პრობლემები გქონდა ჩართვაზე. კი ბატონო, მიხარია რომ გამოვიდა ჩვენი კომუნიკაცია, ამიტომ მნიშვნელოვანია ეს თემა. გესმით ჩვენი ხმა? კარგად, მესმის თქვენი ხმა, თქვენ თუ გესმით ჩვენი. კი ბატონო, და დაგისვამთ შეკითხვას თავდაპირველად. ხადია, მინდა კითხოთ ამ ჟურნალისტებზე, რომლებიც საქართველოს საზღვრებს გარეთ გასცნენ სამართლის ძიების პროცესში. როგორ ფიქრობთ, ეს არ არის პირველი შემთხვევა, როდესაც ჟურნალისტები იდევნებიან, ვიდევნებით მრავლობიტში, რა ვთქვათ, რადგან ისინი ჩვენი კოლეგები არიან და ჩვენც გარკვეულწილად მონაწილე ვართ ამ პროცესების. სახელმწიფო ყოველ ჯერზე თავს არიდებს მათი უფლებების დაცვას და გარემო, რომელშიც ჟურნალისტები და მედია მუშაობს, ხდება დღითი დღე უფრო საშიში. რას ფიქრობთ, აი არ ფიქრობს თქვენი აზრით ხელისუფლება იმაზე, რომ ეს ყველაფერი შეიძლება ბუმერანგივით დაუბრუნდეს მას და მიზანი რა შეიძლება იყოს ამის? ირინა, ერთ-ერთ საქმეზე, რომელიც გაგზავნილია ახლა უკვე ევროსასამართლოში სამწუხაროდ, იმიტომ რომ უკვე უმჯობესი იქნებოდა, რომ ჩვენ სამართალდამცავ სისტემას გაეცა ადეკვატური პასუხი ამ საქმეებისთვის და არ ყოფილიყო საჭიროება მისი გაგზავნის ევროსასამართლოში. ერთ-ერთ საქმეზე მე დავიკითხე რამდენჯერმე, სწორედ იმიტომ, რომ როცა პირველად წაიკითხეს კრებსები ეთერში, ისე რომ სახელი და გვარი არავის დაუსახელებიათ, მე ნათლად გავიხსენე ისტორია, რომელიც იქ იყო მოთხრობილი და რომელიც უკავშირდებოდა ჩემს კოლეგებს და ვიცანი ჩემი კოლეგები. მე წარმომიდგენია, რა განცდა თვითონ ჟურნალისტისთვის, როცა თავის თავს ამოიცნობს ფარულ ჩანაწერებში, იმიტომ რომ ჩემზე ამან ძალიან იმოქმედა, მიუხედავად იმისა, რომ რამე კონკრეტული საფრთხე იმ წუთას არ მემოქრებოდა. მე უბრალოდ მინდა მაყურებელმა გაიგოს, რა შეგრძნება თავის თავზე წარმოიდგინოს, რა შეგრძნება ის, როცა საკუთარ სახელმწიფოში, საკუთარ ქვეყანაში, მხოლოდ იმიტომ, რომ ასრულებს თავის მოვალეობას. და უნდა გითხრათ, რომ ეს ჟურნალისტები, რომელსაც ეს კონკრეტულად ეხებოდა, ერთი ჟურნალისტი განსაკუთრებით, ყველა ხელისუფლების დროს იდგა
patiosani jurnalistikis da idga soret namdvili jurnalistikis mkhares da mkholot sazogadoebis interesebistvis mushaobda da verts erti politikuri zala veitqes mis shesakhep rom is aris vimes mimart mikertsvepuli ai aset jurnalists romasas titeuli kveqana khelit unda atarebdes imitom rom is mushaob sakutari kveqani sazogadoebistvis ai aset jurnalists usmenden. Șemde groța usmentmen, dar aici era ușa repareva, mi-a pirat o tarme pareva, aici era usmentmen, mi-a tamram urbutski tharit, i-a seram sartar da sahelebula, ara peri vicani, i-a seram ia nebida sa uita, mi-a tamram de ktam kitres. Talian este mindaro, hazi gauso, da kitris proces. Marta le kitra tirina, talian kargigamam ziebeli, ovins kithalda. Talian stor kithab suamda, da talian miharo, da rotan vusmendi am kithab, imitam nam chau tvalera mai, chuan stamar fal dam sau sistema si, procuratura si, arian procurore, arian ademene, vreau să-ți actum grznobelo, am să kithab smerta, romle bis mușaube. Masat vutharin rom arm khonda iluzie bi rom esakme bolomde mividoda, magram ușualod misi rogoz individis aseti mondomeba garkvoul imedebs matzlevda. Magram arts es da arts sva sakme. Sabolo jamshi chven klav avatsklit imas rom isev ar imushava institutebma. Qolaze metat es unda gvatsukhabdes rom chvens kveqanashi ar mushaobs samartvalsdamtsavi institutebi sazogadoebis interesebistvis. Torem esakmebi ar gaigrzavneboda arts et shemtkhovashi evrosas politicuri neba, rogor picroș, jurnalistul trebuie să știți politicuri neba. Irina, imdenat argi profesional a biu, când am intrat am putut să-l adiugăm. Hațcva unda, hațc unar epșie, cu iarăși se pare ba. Mă pierdut am mă pare ba, cu imita vreau să fac ceva, am condam adam, iar nu am intrat zic nesacmes. Hațcva unda este o politicuri neba, da. Isrom rogorski caigzau nesacme da gahtat snobili ram turme, jurnalist a biu arcer de biu, am ați auzit atu proșar zău idnen. Trei sfârșit gaht Europa, spus am atat am să organizez pe care am de nimeni gama cât poate da ibarez da uite că se ha procesi arian am gama zi a bise se tiuziesc nia. Da, ini bata no, da, disurvot, disurvot, echla ikne ben zanene faktorni, arabis isi arunda am jurnalist e bivit, rom, Chvenive institute biune, efectorni. Da, salto ce ce am avut eu, raimet e pistava bis, am și dar cum ne buli, o să auzi leva ca zoca, dobro, o la zame, da, tore, da, am și mtoși, sarcevis autor, da, am haret, ceu, am proces și jurnaliste, sau o la zame, ti survili, rom, Chven ma institute mai mușal, rom, chven ma samarta, da, ceva organe mai mușal, da, mati da, da, ședeki. Ჩვენ არ გვაქვს მართლა ილუზია იმისა, რომ დემოკრატიული პროცესების მართვა არის მარტივი. Არ ჟურნალისტებს და ამ პროცესებში მონაწილეობა განსაკუთრებით და ყოველდღიური სამუშაო პროცესი და ყოველდღე ამაში გვარწმუნებს. Მაგრამ იმაშიც ვწმუნდებით, რომ ხელისუფლება ჩვენს ქვეყანაში მედიას, განსაკუთრებით კრიტიკულ მედიას, პარტნიორად არ აღიქვამს ამ პროცესების მართვაში, მშენებლობაში. Პირიქით, მტრად აღიქმება კრიტიკული მედია და ჩვენ არაერთი მედია ექსპერტი Europeli partneris, europarlamentaris, elchebis, mititebebi, angarishebi, ginahos. Realoba arit sleba. Tkveni azrit, rotsa sakhmtsipo resursi ixarjeba mimartulebit, rotsa usmenen jurnalistebs da xteba mtruli tradakhma medis. Ami, ai es raze შეიძლება იყოს გათვლილი. Mizani ra შეიძლება იყოს, amas gekitkhebit, imitom rom araertkhl dartsmunda khelisupleba rom mediastan ukanono omi, omi khelisuplebas ar mougia. Ცოტა სხვა გვარ ომს ეწევა, ეხლა მე მგონი ხდება აპრობირება, რამდენად იმუშაოს ეს მეთოდოლოგია და შეუტია მედიას იქ, სადაც მანამდე არცერთ ხელისუფლებას პრინციპში არ შეუტევია. Ეს არის რომ მოახდინოს მისი დისკრედიტაცია საზოგადოების თვალში. Ეს ცოტა სხვა ტიპის ომია, ეს არ არის ომი, რომ ეხლა ვინმე მოვა და ჩვენ ფიზიკურად ხელისუფლების მხრიდან გაგვისწორდება, ხო? Ჩვენ ეხლა პროკურატურა, სამართალდამცავი ორგანოები და საგადასახადო ინსტიტუტები ar guvardebian, როგორც წინახელის უფლების დროს და ასევე უშუალოდ სამართალდამცავი ორგანოების მხრიდან არ იყო ფიზიკური ძალადობა ჟურნალისტებზე. Აი ისე მოაწყვეს საქმე, რომ ამას აკეთებენ სხვისი ხელით და რაც მთავარია, მიმდინარეობს მიზანმიმართული კამპანია მედიის დისკრედიტაციის. Აი დღეს რაც ხდებოდა, მართლა გითხრა, ირინა, ყოველთ უკვე მიჭირს დავეწიო ამ კამპანიას იმდენი რაღაცა ემატება ხოლმე. Აი გუშინ და დღეს რაც ხდებოდა, როცა უცნობმა თითქოს რაღაც ესეთი საოცარი ჩანაწერები გამოაქვეყნა. Ძალიან მნიშვნელოვანია აუდიტორიამ ისწავლოს გარჩევა,
Ramuis mina, rati pis informația mi-o, rai cu aseti gansa cu treburim, ce anat ar fi, rami cu am informat, rau canon obașadiot, ne nici jurnalist, ebe roța, susi scopini magacino sani, adzlob da galco, robot, citco sam sau brit, parul ce anat ar fi cu teba. Niște lovani autori am șezlos gamocos tavari, rari, sat informativulat, isrom, clamous mine, zet concretul redacție și jurnalisteps. Ხდება თავიდან ბოლომდე ხდება ესე იგი დისკრედიტაციისთვის ამის გამოყენება ისე მედიის დისკრედიტაციისთვის თითქოს რაღაცა განსაკუთრებული ფარულ ჩანაწერები ახლა გვიჩვენა უცნობმა როცა პირიქით უნდა მოხდეს აქცენტის პაკეტება რომ კიდე უკანონობაა ჩადენილი და კიდე ჟურნალისტებს მოუსმინეს კონკრეტულ სიტუაციებში ხო ესეთი ტიპის აღრეული კომუნიკაციით სპეციალური ვთქვათ უარყოფითი კამპანიით ხელისუფლება დიახაც ჩანს კიდეც რომ ხარჯავს რესურსებს ხარჯავს ძალისხმევას რომ მოახდინოს მედიის დისკრედიტაცია იმიტომ რომ მან დაკარგო საზოგადოების მხარდაჭერა და საზოგადოების ნდობა ბოლო ეს არის თავი კი აი უფრო ხაჭრილში მინდა შეხედო ხა ისკეთ რომ ბოდიში მაგრამ აი ვთქვათ რომ სამწუხაროდ ხელისუფლება არ არის მარტო ამ საქმეში ჩვენთან პოლარიზაცია საბოლოო ჯამში რომ დავაკვირდეთ რა ხდება პირველ რიგში ხელისუფლება და პასუხისმგებლობა ყველაზე დიდი წილი არის ხელისუფლებაზე ის ახდენს დისკრედიტაციის მედიის მაგრამ მეორეს მხრივ ოპოზიციას ვერაფრით ცნობიერებს რა ჩადის ხოლმე როცა ადგება და ისიც ამ შემთხვევაში პროსამთავრობო მედიის კი ბატონო სწორედ სწორედ ამ ის რომ ამ იმართებით მინდოდა და მეკითხა რომ პასუხისმგებლობა მხოლოდ ხელისუფლებაზე არ არის და მედიისგან არდიახ მედია დაცული უნდა იყოს ყველანაირი ძალადობისგან ოპოზიციური ინტერესებისგან მათ შორის და ჩვენ ნახეთ რამდენიმე ინციდენტი ხომ ჟურნალისტების მხრიდან როგორ რეაგირებენ ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლები და არ მოსწონს მათ შორის განსხვავება არსებობს მათ შორის ის რომ ხელისუფლება ამ შემთხვევაში მიზანმიმართულად ახორციელებს ამას და ოპოზიცია ახორციელებს თავისი დაბალი დონით უცოდინრობით და პოლიტიკური კულტურის არქონით და ვერ სწავლობენ როგორ უნდა აი ეს ჩვენებში აქვს გადასული, იმიტომ რომ როგორც იქცეოდნენ მთავრობაში და ხელისუფლებაში ყოფნის დროს, ეს გამოყვათ ახლა და ამ ქცევის ნაწილში აკეთებს ამას. მაგრამ ნახეთ ევროპის მხრიდან სწორედ ახლა რა რეკომენდაციებიც გვაქვს მოსულის საიდან ეს ყველაზე დიდი ნაწილი მათ შორის არის მედიის გვიჩვენებს რომ ანუ ადრესატი იმის რომ მედიის თავისუფლება მიღწეული იქნას პირველ რიგში არის ხელისუფლება მაგრამ რა თქმა უნდა ამავდროულად არის ოპოზიცია რომელზედაც არის ასევე დეპოლარიზაციის წვირთი ხო მარტო ხელისუფლებაზე არ არის დეპოლარიზაციის წვირთი ჩვენ რომ გვაქვს ქვეყანაში მედია სისტემა მკვეთრად პოლიტიზირებული და პოლარიზებული ესეც არის პოლიტიკური ელიტების პასუხისმგებლობა და სჭირდება ცვლილება სისტემას ძალიან სჭირდება ცვლილება სისტემას და ეს უნდა განხორციელდეს ეს არის რთული პროცესი მაგრამ თუ იქნება პოლიტიკური ნება არ არის ეს შეუძლებელი პროცესი და პირველ რიგში ვინ შეიძლება ამას პირველში დაუჭიროს მხარი არის სწორედ საზოგადოება კი ბატონო იმიტომ რომ ჯერ კიდევ მიუხედავად ცვლილებისა მედიის მიმართ ნდობა არის მაღალი საზოგადოება ზუსტად იცის რამდენად მნიშვნელოვანია მისთვის კარგი ჟურნალისტიკის არსებობა ქვეყანაში რამდენად მნიშვნელოვანია რომ მას ყავდეს მხარდამჭერი მედიის სახით და ის არც ჟურნალისტიკასაც ძალიან სწორად აღიქვამს საზოგადოება და ძალიან აფასებს კი ბატონო ეს ჩანს ყოველთვის მე ვეუბნებოდი კიდეს კოლეგებს რომაც ეხა ქონდა წლისთავი 5 ივლისის და იხსენებდნენ და ძალიან დიდია ტვირთი ჟურნალისტები ტოვებენ პროფესიას და ვერ უძლებენ ფსიქოლოგიურად ამ წნახს და ტოვებენ ძალიან ბევრი ტემპს ქვეყანას მაგრამ მაინც მუქარის გზავნილებზე უფრო მეტად ჩვენთან არის თხოვნის გზავნილები და შველი გზავნილები ჩვენ მოსახლეობა გთხოვს რომ ბუშველოთ გადავარჩინოთ მივაკითხოთ დავეხმაროთ და საზოგადოებამ ზუსტად იცის მათმა უმრავლესობამ რამდენად მნიშვნელოვანია
tu media șezleps, niac e tot smat problemeps, da gașu cu smat. E bătut, da li-a dit imadloba. Havaria, ce n-a arătat. Am curs arătat, da tu ton media mai este în doba, este benefit, iar dacă argos, rad soreț a zogat doi bașiaux, dar în politicuri discursi, schoada schoasa hista, schoada schoami martule, schoada tu si kneba. Madloba, tu ai ce vrei să obrebodit? Madloba, ce vrei să obrebodit? Calbato, Natia Cuprașul, sa experti medii, sa kithevši, kada ți-am izbolul bloc și ase, vezi, alian sa intereso. Analizi unde și am octavazut, patoni Zaza Bibilașului, ce au ceva zis centris, te-am putut nebol să sapci, stau unde mare cea gurtul, bai, hlapir, da, pereter și baton Zaza, sa am și dobi, sa madloba, chartul este, dres, sa cartolos, heli supleba, stilops, iseț armoacinos, șecmili, rialobarom, arceva ni titkos, mholod, om sada, gaciuvebas, șoris, arsebops. Ce am cu el azem grznobi, are da umnișnul anis periodi, evrocaușir, eurointegrații, gzaze, amitom, ძალიან მნიშვნელოვანია, ეხლა სწორი შეფასებები. Რამდენად სწორია ისევ ომის, აბა ომი გინდათ ამ ტაქტიკის გამოყენება, რამდენად მოქმედებს ეს საზოგადოებაზე, ამ ომრჩეველზე და რამდენად სწორია დღეს ისევ ამ რიტორიკით საუბარი ხელისუფლების მხრიდან. Საღამშვიდობის, მოგესალმებით და მივესალმებით თქვენს ტელემაყურებელს. Პირველ რიგში ალბათ უნდა ითქვას, რომ უკვე შეგვიძლია ხელისუფლების რიტორიკაზე, ხელისუფლების პროპაგანდაზე საუბარი უცხოელი მეგობრების ციტატებით. Ადამიანები, რომლებიც 10 წლის განმავლობაში არ ვიცი თვალს იბრმავებდნენ თუ სპეციალურად მიამიტურათ უდგებოდნენ ამ საკითხს, ვერ ხედავდნენ იმას, რაც ძალიან აშკარა იყო, დღეს უკვე პირდაპირ არაურაზროვნად საუბრობენ იმაზე, თუ რასთან გვაქვს საქმე. ამერიკის შეერთებული შტატების ელჩი, ევროკავშირის ელჩი, ანუ ის ქვეყნები და ის საერთაშორისო ორგანიზაციები, რომლის იმედადაც ვართ ჩვენ ეკონომიკურად, პოლიტიკურად, უსაფრთხოების კუთხით, ნებისმიერი კუთხით, ანუ ესენი არიან ქართველი ხალხის მეგობრები. Ეს ადამიანები ამბობენ შემდეგს, ამბობენ, რომ აი ეს რიტორიკა თითქოს საქართველოს ვინმე აძალებს, ან ვინმე არჩევანად უყენებს ომში ჩართვას, არის ციტირებ 100% რუსული პროპაგანდა. Და თუ ამ რუსულ პროპაგანდას ოდესღაც აჟღერებდა და ან ბეჭდავდა დაუშვათ ასავალ-დასავალი რომელიმე სხვა ბულვარული გაზეთი ან რომელიმე მესამე და მეათე ხარისხოვანი რაღაც ტელევიზია, ხო? Am შემთხვევაში და უკვე უკრაინის ომის დაწყებიდან პირველივე დღიდან პრაქტიკულად რუსულ პროპაგანდას აჟღერებს საქართველოს ხელისუფლების უმაღლესი პირები. Აჟღერებენ მართველი პარტიის თავმჯდომარე, პრემიერ-მინისტრი, პარლამენტის თავმჯდომარე და სხვები. Აქამდე შეფარულად მინიშნებებით, აი რამდენჯერ სცადა დასავლეთმა, რომ ეთქვა, მიენიშნებინა, რომ ეს ასე არ არის და მგონე ყველა რესურსი ამოიწურა მათთან საუბრის და ყველა ხედავს, რომ Ივანიშვილის ხელისუფლება ამდენი ხანი უბრალოდ ორმა თამაშობდა და დე ფაქტო ყოველთვის ამ პოლიტიკას ატარებდა, ვინაიდან როდესაც დადგა რეალური არჩევანის წინაშე დასავლეთი თუ რუსეთი, ივანიშვილის ხელისუფლება არა მხოლოდ აირჩია რუსული მხარე, არამედ რუსული რიტორიკით, რუსული კლიშეებით, რუსული მესიჯებით გველაპარაკება. Დღეს საქართველოში მთავარი ანტიდასავლური აქტორი, ეს არ არის რომელიმე ალტინფო, ეს არ არის რომელიმე მეათე და მეასე ხარისხოვანი ტელევიზია, ეს არის საქართველოს ხელისუფლება. საქართველოს ხელისუფლება უშუალოდ არის ის პოლიტიკური მოთამაშე, რომელიც პირდაპირ ურტყამს დასავლეთს. ეხა სულ ცოტა ხნის წინ ბოდიში თქვენ კოლეგებთან წინა ბლოკში კოლეგებთან რა ანუ კონკრეტულად არავის არ გულისხმობ, მაგრამ წინა ბლოკში ბევრ საუბრობდით მედიაზე, მაგრამ შემთხვევით გადავრთე საზოგადოებრივ მაუწყებლობაზე, მთავარ საზოგადოებრივ მაუწყებლობაზე, რომელსაც აი პირდაპირ ტიტრი უდევს სოფლიო მარცვლის თუ სასურსათო კრიზისი და დასავლეთის სასანქციო პოლიტიკა. აი ხედავთ როგორ არის პირდაპირ დაკავშირებული ერთმანეთთან. ანუ თურმე სასურსათო კრიზისში დამნაშავე ყოფილა დასავლეთის სანქციები და არა რუსეთის არაადამიანური, ანტიჰუმანური, ანტიკაცობრიო, ანტისაკაცობრიო დამოკიდებულება უკრაინასთან ის ომი, რომელიც აბსოლუტურად ყოველგვარი მიზნის გარეშე დაიწყო. ამ მიმართულებითაც მინდა კითხოთ, ჩვენ საუბრობდით, რომ ხელისუფლებიდან მოდის, ხო, ეს ნარატივი და ძალიან ღიაა ახლა ეს და აღარ ინიღბება და მართველი პარტიიდან გამოყოფილი ადამიანები, მაგალითად დიმიტრი ხუნდაძე დღეს ამბობდა ასეთ რამეს, რომ დასავლეთი უკრაინაში რუსეთთან ომს აგებსო და ფრაზა იყო ასეთი, ვიტოვებ ეჭვს, რომ შესაძლოა საქართველოს გარკვეული პოლიტიკური თამაშის სხვერპლიც კი აღმოჩნდეს. აი როგორ უნდა აღიქვას ეს საზოგადოებამ? ცხადია, შორს ვართ იმ აზრისგან, რომ ეს პერსონალური მისი აზრი, ან არ ვიცი თქვენ როგორ ფიქრობთ და აი რა შეიძლება დაუპირისპიროთ ამას სწორი დისკურსის შემოსატანად?
Asul, რა თქმა უნდა, ღიმილის მომგვრელია, როდესაც ჩვენ ვამბობთ, რომ სამი ადამიანი და შემდეგ უკვე მთელი კოჰორტა ქართული ოცნების ჩინოვნიკების, აი ეს ორგანიზებულად წავიდა ბრჭყალებში, წავიდა გაურკვეველია სადნო ოპოზიციაში არ წასულან, ხო ისინი ამბობენ, რომ ჩვენ კოცზე უფრო კოცები ვართო. კოცები რასაც ფიქრობენ, მაგრამ ვერ ამბობენო, იმას ვიტყვით ჩვენო. ოღონდ რაც ყველაზე უფრო სახალისო ამ ყველაფერში, როდესაც ისინი ლაპარაკობენ, შემდეგ მათ განმარტავს და აზუსტებს ხელისუფლების რომელიმე წარმომადგენელი, ხშირად ეს არის ყობახიძე ან პაპუაშვილი ან ღარიბაშვილი, და მერე პასუხსაც სცემენ ხელისუფლების უმაღლესი წარმომადგენლები. შესაბამისად, ასევე დასავლეთის წარმომადგენლები იქნებიან ეს ევროპარლამენტარები, ელჩები თუ სხვები, როდესაც კომენტარს აკეთებენ აი ამ ვითომ წასულების განცხადებებზე, ისინი პასუხობენ პირდაპირ ხელისუფლებას. ანუ აი ამ ორი ტრიუქს ბრჭყალებში არავინ აღარ ჭამს. ყველა მიცეს, რომ ეს არის ივანიშვილი, ივანიშვილი A, ივანიშვილი B, ივანიშვილი C. გვითხრა ხომ ისმა ერთ-ერთმა მთავარმა პროპაგანდისტმა, რომ არ არსებობს ამ ქვეყანაში ფოთოლი არ ჩამოვარდება ხიდან, რომ იქაც ყველგან ივანიშვილიაო და დღეს ღარიბაშვილი გვეუბნება, რომ როგორ მაკადრებთ ამასო, მეო დამოუკიდებელი პოლიტიკური ფიგურა ვარო, რა თქმა უნდა, ეს ცალკე სასაცილო თემა, სასაცილო ნამდვილად არ არის, ეს არის ჩვენი ქვეყნის ტრაგედია. ეს არის ჩვენი ქვეყნის, ჩვენი ხალხის დაცინვა და შეურაცხყოფა, რომ აი ასეთ ისტორიულ მომენტში, აი ესეთ საკვანძო მომენტში ჩვენ წარმოგვადგენენ, ნუ შეიძლება ეხა იყოს პოლიტიკურად მიუღებელი ადამიანი, შეიძლება იყოს ადამიანი, რომელსაც ბევრ ამაში არ ეთანხმები, მაგრამ ეს რა ხალხია ეხა? სრული სერიოზობით მე დაკითხო, საიდან მოვიდნენ, ვინ არიან, რას განასახიარებენ, ვის წარმოადგენენ? მე დარწმუნებული ვარ 41-ის შემომხაზურებთაც კი აი უბრალოდ თვალის გასწორება უწყდებათ ბოდიში ამ ჟარგონისთვის, აი ამ ხალხს რო ხედავენ? ეს თითქოს შეგნებულად არის გაკეთებული, თითქოს აი ეს ადამიანები, ვინაიდან აი რო გავიხსენოთ ივანიშვილის ხელისუფლების პირველი წლები, ვიმეორებ, იყვნენ ადამიანები, რომლებიც ჩემთვის პირადად პოლიტიკურად იყვნენ აბსოლუტურად მიუღებელი, რასაც ამბობდნენ, რასაც აკეთებდნენ, მაგრამ ნუ რაღაც ჩარჩოში ჯდებოდა, მათ ჰქონდათ თავისი პოლიტიკური ბიოგრაფია, მათ ჰქონდათ რაღაც ფორმა, რიტორიკა და ასე შემდეგ, ხო? აი ესენი კრიტიკის მიღმა არიან და თითქოს შეება ისე შთაბეჭდილება, რომ სპეციალურად არიან ეს ადამიანები დანიშნული აი ასე ამ თანამდებობებზე, რომ მაქსიმალურად გააღიზიანონ ქართული საზოგადოება, მაქსიმალურად გააღიზიანონ დასავლეთი, ემანდ ვინმეს ხელი არ წაუწთეს, რომ საქართველოს მართლა არ მისცეს სტატუსი. ერთ ნიუანს შეგახსენებთ, ღარიბაშვილმა, ჩვენმა პრემიერ-მინისტრმა, როდესაც ბრალი დაზდო, რაღაც წარმოუდგენელ რაღაცაში დაზდო ბრალი, ჩვენი ქვეყნის ერთ-ერთ უდიდეს მეგობარს კარლ ბილც კორუფციაში და ასე შემდეგ, პარლამენტის სხდომათა დარბაზში კარლ ბილცისთვის ეს იმდენად შეურაცხყოფელი იყო, რომ პირდაპირ ძალიან არადიპლომატიური პასუხი გასცა პრემიერ-მინისტრს, სახელითაც კი არ მოიხსენია, თქვა, რომ აი ეს ტიპიო შეკეთებას არ ექვემდებარებაო, ისეთიაო. და ეხლა მინდა ჩვენ დასავლელ მეგობრებს გავახსენო და უბრალოდ კონტექსტში ჩაუსვარო, რომ როდესაც ჩვენ ვთხოვენ დეპოლარიზაციას, რა თქმა უნდა, მაგრამ ჩვენც ადამიანები ვარ. წარმოიდგინეთ, კარლ ბილც ერთხელ მიაყენეს შეურაცხყოფა აი ამ აბსურდით და ჩვენ ყოველდღიურად ამაში ვცხოვრობ. ჩვენ გვეუბნებიან თეთრზე შავს, შავზე თეთრს, ოლიგარქზე და დიქტატორზე გვეუბნებიან, რომ ეს ყოფილა თურმე პოლიტიკიდან წასული ფილანტროპი და ნახეთ აბსურდში გვაცხოვრობენ და თან ეს ყველაფერი ხდება მედიის დევნის ფონზე, პოლიტიკური დევნის ფონზე, ეს ყველაფერი ხდება იმ ფონზე, როდესაც ახლა რა ვიცი, შარშანდელი 5 ივლისი ყველაზე დრამატული გამოუძიებელია და არც ერთი ორგანიზატორი არ არის დასჯილი. რა თქმა უნდა, სასწაული რაღაცა პირდაპირ ეს ვესიველურე მოაწყეს, სისხლის ღრა მოაწყეს და ამას შეგნებულად აკეთებენ მეგობრებო, ეს მინდა გავიმეორო პირველი დღიდან ამას ვამბობ. ეს არ არის ხელისუფლება, რომელსაც რაღაცის უნარი არ ყოფნის, რაღაცაზე განათლება არ ყოფნის. აი, ბოლო კითხვა მინდა მოვაწრო ამ უნარებთან. ესენი აკეთებენ ყველაფერს ცივსისხლიანად, გათვლილად და აი აბსოლუტურად კალკულირებულად იმ შედეგზე, რომელიც დღეს გვაქვს. ბატონ ზაზა, მათი მიზანი იმ თავითვე იყო საქართველოსა და დასავლეთ შორის აი ამ ობსკურის გაჩენა. კი ბატონო, ეს ვადა, რომელიც აი ჩვენ ვიცოდით, ხელისუფლებამაც იცოდა, რომ დეკემბრის ბოლოს ევროკომისია დადებდა იმ ღონისძიებების შეფასებას, რაც 12 პუნქტით რეკომენდაციის სახით მივიღეთ, ხომ? ჩვენ ახლა ვიცით, რომ ეს ვადა გახანგრძლივდა. მინდა ანალიზი გავაკეთოთ, რამდენად კარგია ეს და რა ტიპის რისკები იზრდება, იმიტომ რომ ხომ არ გამორიცხავთ იმას, მაგალითად თუ რომ ამა ერთი წლის განმავლობაში რბილი ძალა, მათი გავლენები ისე როგორც ეხლა მუშაობს, კიდე უფრო გაძლიერდა, სამწუხაროდ ჩვენ გვიწევს იმის თქმა, რომ ხელისუფლებაში ყავს ანტიდასავლურ განწყობებს და რუსულ განწყობებს დასაყრდენი. ამიტომ მოდით შეგვიფასეთ ამ გახანგრძლივებული ვადის ავკარგიანობა.
მე პოზიტიურად შეხედავდი ამ განხანგრძლივებას, დავაზუსტებდი რომ ხელისუფლებაში კი არ ყავს დასახლდენი დღეს რუსეთს, ხელისუფლებაა დღეს რუსეთი, ხელისუფლება თავად განასახიერებს უკვე რუსეთს, ეს არ არის პრორუსული ხელისუფლება, ეს არის ხელისუფლება რომელიც იდენტური მესეჯებით გველაპარაკება და რა ვიცი რა განსხვავება მათსა და რუსეთს შორის, ისინი ეყრნობიან ყველაზე უფრო შავბნელ, ყველაზე უფრო ანტიდასავლურ ძალებს და ჩვენ ნახეთ რომ მაგალითად იგივე 20 ივნისის თუ 24 ივნისის აქციებზე ის ადამიანებიც კი იყვნენ მისული, ეს მართლაც სიმართლეა, რომელსაც დიდი ალბათობით ბოლო არჩევნებზე და ბოლოსწინა არჩევნებზე 51 აქვთ შემოხაზული, მაგრამ ნუ მიხვდნენ გვიან, მაგრამ მიხვდნენ რომ ივანიშვილი მათ ატყუებთ, რომ ისინი არ მიდიან ევროპისკენ, არ მიდიან დასავლეთისკენ, არამედ მიდიან რა ვიცი რაღაცა, ეს რუსეთის უკანაეზოც აღარ არის, არის უბრალოდ რაღაცა ნახევრად ფეოდალური წარმონაქმნი, რასაც ივანიშვილი აყალიბებს საქართველოში. ეხლა რა შეეხება ვადის განხანგრძლივებას, ვიმეორებ, მე ამას შევხედავდი დადებითად, რატომ? მოდით პირდაპირ თქვათ, ამ ხელისუფლების პირობებში საქართველოს სტატუსი არ ექნება. არ ექნება, ტყუილია, ეს არის ილუზია, თავის მოტყუება თუ ვინმეს გონია რომ ეს ხელისუფლება რამეს გააკეთებს და ჩვენ შედეგად მივიღებთ სტატუსს. შორს რომ არ წავიდეთ, აი ხო, აი ამას გეუბნებით, ან შორს რომ არ წავიდეთ თვითონ ხელისუფლებამ თქვა ასეთი რაღაც, რომ სინამდვილეშიო ჩვენო რაც არ უნდა გავაკეთოთო სტატუსს მაინც არ მოგცემენო, რატომ? იმიტომ რომ სინამდვილეში ომში უნდა ჩვენი ჩართვაო. ვიმეორებ, ეს არის 100% რუსული პროპაგანდა, მაგრამ აი ამით ხსნიან იმას, რომ არაფერს არ გააკეთებენ და სტატუსიც არ გვექნება. რატომ არ გააკეთებენ? იმიტომ რომ ეხა საკუთარ თავს ხო არ მოკლას, იმან მულტფილმის არ იყოს, ჩემშულს ხო არ მოკლავო, ხო? ჩემშულს ხო არ მოჭრი თავს, ანუ თავის თავს ხო არ მოიკლავენ. დეოლიგარქიზაცია როგორ უნდა გააკეთოს ღარიბაშვილმა, ან როგორ უნდა შეასრულოს კობახიძემ, ან დამოუკიდებელი სასამართლო როგორ უნდა შექმნას წულუკიარმა, რომელმაც 10 წელი ანგრია ის, რაც იყო ის ძალიან არასრული, ძალიან ასე ვთქვათ, ნაკლოვანი სასამართლო, რომელიც ხონდა, მაგრამ ისიც ჩამოშლილია ბოლომდე, ხო? ანუ წარმოუდგენელია ეს. და მე ვიტყოდი, რომ ევროპა მიხვდა იმას, რომ მიხვდა კი არა, ნუ რა ვიცი, ხა ეს უკვე აშკარად თქმულია ეს, რომ ამ 6 თვის განმავლობაში შეუძლებელია მოხდეს ისეთი რამ, რაც სამწუხაროდ შეცვლის ამ რეალობას. შესაბამისად, მე ასე აღვიქვამ ამ ყველაფერს, რომ ქართულ ხალხს მიეცა ვადა, დამატებითი ვადა იმისთვის, რომ რაღაც შეცვალოს. შეიცვლება ივანიშვილი, ჩვენ ვიქნებით ევროპაში. არ შეიცვლება, ჩვენ ვიქნებით რუსეთში. ძალიან მარტივად არის ეს საქმე. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა ასეთ საინტერესო ანალიზისთვის. ჩვენ ვესაუბრებოდით ბატონ ზაზა ბიბილაშვილს. ჯავჯავაძის ცენტრის დამფუძნებელთა საბჭოს თავმჯდომარე იყო ჩვენი სტუმარი და ასეთი იყო დღეს ჩვენი სათქმელი. მადლობა თქვენ, ჩვენს მაყურებელს, რომ იყავით ჩვენთან ერთად. მე ხუთშაბათამდე გემშვიდობებით. მადლობა.